მოგესალმები, მეგობარო, შენ უყურებ ტექნომანს და მინდა გითხრა, რომ Windows-ი არ არის ერთადერთი სისტემა, რომელიც შენ შეგიძლია დააყენო შენს ლეპტოპზე ან კომპიუტერზე და ამასთანავე არც საუკეთესო ვარიანტი არ არის ეს ჩვენი Windows-ი. ამ ვიდეოში მოგიყვები ერთ-ერთ საუკეთესო ალტერნატივაზე, რომელიც გახლავთ Linux-ი და გავცემ პასუხს ისეთ კითხვებს, თუ რა არის ეს Linux-ი, რა პლუსები და მინუსები აქვს და ღირს თუ არა Windows-ის დაპაშოლება და Linux-ზე გადასვლა. ასევე მინდა გითხრა, რომ ამ ვიდეოში შევეხები ერთ ძალიან საინტერესო თემას, რომელსაც ყველანი მთხოვდით, ამიტომ აუცილებლად უყურეთ ამ ვიდეოს ბოლომდე, რომ ეს დეტალი არ გამოტოვოთ. Linux-ი არის უფასო ოპერაციული სისტემა, რომლის კოდიც არის ყველასთვის ხელმისაწვდომი, ანუ ნებისმიერ მსურველს შეუძლია ეს კოდი აიღოს, თავისი სრულისამებ არედაქტიროს, რაღაცა მიამატოს, რაღაცა გამოაკლოს, გაუმჯობესოს ან გააფუჭოს და შემოგთავაზოს თავისი ოპერაციული სისტემა. ესეთ ვარიანტებს, ესეთ ნაირსახეობებს ეწოდება დისტრიბუტივები და ამით Linux-ი და Android-ი ძალიან გვანან ერთმანეთს. Android-ეც გვაქვს უბრალოდ იგივე სიტუაცია. მაგალითისთვის, Google-ის Android-ის გარდა არსებობს Android-ის ისეთი დისტრიბუტივები, როგორებიც არიან Cyanogen Modi და მისი თანამედროვე ვერსია, Resurrection Remix-ი, Oxygen OS-ი, MIUI და მრავალი სხვა. Linux-ის შემთხვევაში გვაქვს Ubuntu, Mint, Debian, Fedora და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. პირველ რიგში Linux-ი ფასობს მისი საიმედოობის გამო. საიმედოობა გულისხმობს იმას, რომ Windows-ისგან განსხვავებით Linux არ ჭირდება გამორთვა. შეუძლია მაგალითად ჩართვიდან იმუშაოს 100 წელიც და თან ეს 100 წელი იმუშავებს ისე, რომ არ გამოირთვება და არ შენელდება და 100 წლის შემდეგაც იქნება ისეთივე სწრაფი და სტაბილური, როგორიც იყო უშუალოდ დაყენების დღეს. ამაზე ბევრი ფაქტორი მოქმედებს, რომლებზეც მოგვიანებით ვისაუბრებ, თუმცა ერთ-ერთი ესეთი ფაქტორი გახლავთ ის, რომ პროგრამის დაყენების და წაშლის შემდეგ სისტემაში არჩება ნაგავი და Windows-ისგან განსხვავებით ის არნელდება ამ მიზეზით. Linux-ი საუცხოო სტაბილურობის გარდა გამოირჩევა იმითაც, რომ არის ერთ-ერთი ყველაზე დაცული სისტემა, იმიტომ რომ თვითონ Linux-ი არის ისეთნაირად მოწყობილი, რომ თქვენი ნებართვის გარეშე, აი ვერაფერი სისტემაში ვერ გაიფაჩუნებს, რაც გამორიცხავს იმის ალბათობას, რომ რაღაც ვირუსი შემოგაპაროთ, თან ისედაც ვირუსები Linux-ზე ფაქტიურად არ არსებობს. და რა ხდება Windows-ზე? დავუშვათ, რომ ავიღოთ ყველაზე ახალი ვერსიის Windows-ზე, Windows 10, რომელზეც გვაქვს დაყენებული ერთ-ერთი ყველაზე ძვირადღირებული ანტივირუსი. თუ ჩემს ინტერესებშია, რომ პირადი ინფორმაცია მოგპაროთ, მე ნავიღებ ნებისმიერ მულტიმედია ფაილს, მაგალითად ფოტოს ან მუსიკას, რომელშიც შევნიღბა ვირუს, გამოგიგზავნით სადმე ელექტრონულ ფოსტაზე ან Skype-ში და მორჩა ეს თქვენს მიერ მისი გახსნა არის სრულებით საკმარისი იმისთვის, რომ მე სრული წვდომა მქონდეს თქვენს კომპიუტერზე და ამისგან არ ახარ დაცულ. მოწონებას იმსახურებს ისიც, თუ როგორ არის Linux-ზე რეალიზებული პროგრამების და თამაშების დაყენება. ანუ თუ Windows-ზე გვიწევს გახსნათ ბრაუზერი, შევიდეთ რომელიმე საიტზე ან საძიებო სისტემებზე და მაგალითად ფაილჯიდან გადმოწეროთ რაღაც პროგრამა, რომელიც არ ვართ არწმუნებული არის თუ არა მუშა და ბუნებრივია არც იმაში ვართ დაზღვეული, როცა ოფიციალური მწარმოებლისგან არ მყიდულობთ ამ პროგრამებს, რომ ვირუსი გადმოყვება. Linux-ზე კი შეგვიძლია უბრალოდ გავხსნათ ტერმინალი, ავკრიფოთ ისეთი ბრძანება, როგორიც არის sudo apt-get install space და ამის შემდეგ უბრალოდ პროგრამის ან თამაშის სახელი, რომელიც გვინდა დავაყენოთ, დავარტყათ enter-ს და მორჩა, ეს პროგრამა დაგვიყენდება. და ბუნებრივია, არანაირ ვირუსზე საუბარი ზედმეტია. და ამას გარდა Linux ასევე აქვს თავისი App Store, ანუ პროგრამების მაღაზია, საიდანაც შეგვიძლია ეს პროგრამები გადმოვიწეროთ. ბუნებრივია, ესეთი მაღაზია Store Windows-საც აქვს, მაგრამ ჯერ ერთი რომ Linux ჰქონდა ყველაზე პირველად desktop სისტემებში ესეთი მაღაზია და თან Windows-ისგან განსხვავებით Linux-ის Store-ში არის სრულყოფილი პროგრამები და არა რაღაც კასტრირებული ნახევრად პროგრამები. ყველა ზემოხსენებულ სიკეთესთან ერთად Linux სისტემა არის მაქსიმალურად მოქნილი და შეგვიძლია შევცვალოთ მისი ნებისმიერი კომპონენტი. მაგალითისთვის ეს შეიძლება იყოს ვიზუალი და ის ვიზუალური გარემო, რომელშიც მუშაობთ. ეს მაქსიმალურად აქტუალურია იმ ხალხისთვის, ვინც Windows-იდან გადადის Linux-ზე და არ მოსწონს ის ინტერფეისი, რომელიც მაგალითად რაღაც კონკრეტულ დისტრიბუტივზე ხდება. ამ ხალხს შეუძლია ძალიან მარტივად გადმოიწეროს სხვა ინტერფეისი და იმუშაოს მასში. ანუ აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ეს
არ არის თემის შეცვლა ან რაღაც ისეთი, რაც Android-ზე ხდება ლანჩერის სახით. ანუ ეს არის თავიდან ბოლომდე გრაფიკული ინტერფეისის შეცვლა აბსოლუტურად სხვაზე და აქვე დავამატებ, რომ შესაძლებელია Linux-ი დავაყენო აბსოლუტურად გრაფიკული ინტერფეისის გარეშე და გქონდეს უბრალოდ ტერმინალი და ვიმუშაოთ სისტემაში, ანუ ტერმინალის გამოყენებით. საინტერესოა ისიც, რომ Linux-ი გვაძლევს შესაძლებლობას შევცვალოთ სისტემის კერნელი, ბირთვი, ანუ ეს არის ყველაზე მთავარი კომპონენტი ყველა სისტემაში, ანუ ეს არის ის პროგრამული უზრუნველყოფა, რომელიც ფიზიკურად აკავშირებს და აგებინებს ჩვენი მოწყობილობის ფიზიკურ ნაწილებს და ჩვენ პროგრამულ უზრუნველყოფას, ანუ ჩვენს ოპერაციულ სისტემას, ანუ ჩვენი ადამიანების პროგრამულ ენას, ესე ვთქვათ, თარგმნის მანქანურ ენაზე. ეს არის, როგორც უკვე ვახსენე, ყველაზე მნიშვნელოვანი კომპონენტი და მისი დახმარებით შეიძლება ძალიან ბევრი რაღაცის ცვლილება და გაკეთება. და თუ არ ვიცით კარგად ეს რა არის, ეს იმას არნიშნავს და მოდი ფაქტად მივიღოთ, რომ ის, რომ კერნელის შეცვლა შეგვიძლია, არის ძალიან მაგარი და ამის შესაძლებლობა ჩვენ Windows-ში არ გვაქვს. სანამ ყველაზე მნიშვნელოვან და სერიოზულ პლუსზე გადავართ, მოდი ვახსენოთ ერთი შედარებით პატარა და უმნიშვნელო, მაგრამ მაინც ძალიან მაგარი შესაძლებლობა, რომელსაც desktop სისტემებიდან მხოლოდ Linux-ში გვაძლევს ამ მომენტში, ეს არის permission-ების კონტროლი. ანუ როგორც ვიცით, ყველა პროგრამა, რომელიც გვიწერია, რაღაც რესურსს იყენებს. შეიძლება ეს იყოს ჩვენი სისტემის მეხსიერებაზე წვდომა, ვებკამერის გამოყენება, მიკროფონის გამოყენება, გეოლოკაციის ინფორმაციაზე წვდომა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ Linux სისტემაში შეგვიძლია ჩვენ ეს აკონტროლოთ, ანუ საუბარია ახალი ვერსიის Linux-ებში. ესეთ შესაძლებლობას ჩვენ Windows-ი არ გვაძლევს. და ბოლოს ალბათ ერთ-ერთი ყველაზე დიდი პლუსი, რომელიც აქვს Linux Windows-თან შედარებით, ეს არის სხვაობა მათ ფაილურ სისტემებს შორის. Windows იყენებს მოძველებულ სისტემას, როგორიც არის NTFS-ი, ხოლო Linux-ი იყენებს X4-ს. სხვაობა იმაში მდგომარეობს, რომ ძაბევრად სწრაფი და ეფექტურია Linux-ის სისტემა და ყველაზე დიდი მინუსი, რაც აქვს Windows-ის NTFS, ეს არის დეფრაგმენტაცია. და მე ახლა მოკლედ და მაქსიმალურად გასაგებ მარტივ ენაზე ახსნით, თუ რა არის ეს დეფრაგმენტაცია. მაგალითისთვის ჩვენ გვაქვს მეხსიერება, ანუ Winchester-ი, რომელიც არის 500 გიგაბაიტი. ეს 500 გიგაბაიტი დაყოფილია პატარა სექტორებად, ანუ თითო-თითო პირობითავს თქვათ, რომ არის დაყოფილი პატარა უჯრებად და ამ პატარა უჯრების რაოდენობა არის თითო-თითო მეგაბაიტი. რეალურად ბევრად უფრო პატარა ზომის არის ეს სექტორები, მაგრამ დავუშვათ და ესე უფრო მარტივი იქნება გასაგები. გვაქვს უამრავი თითო-თითო მეგაბაიტიანი პატარა უჯრედი, რომლებშიც იწერება ჩვენი ფაილები და ეს თითო-თითო მეგაბაიტი ჯამში გვაძლევს სწორედ იმ 500 გიგაბაიტს, რა მეხსიერებაც აქვს ჩვენს პირობით ლეპტოპს. თუ ჩვენ ჩავიწერთ ფაილს, რომლის ზომაც არის 100 მეგაბაიტი, ამ ფაილს დაჭირდება 100 ესეთი 1 მეგაბაიტიანი უჯრა, ანუ 100 სექტორი. მაგრამ ეხლა რა ხდება და რა შეა დეფრაგმენტაციის პრობლემა? ბუდებრივია იმისთვის, რომ ინფორმაცია ამოვიკითხოთ მაქსიმალურად სწრაფად, ამისთვის ინფორმაციას უნდა ვხედავდეთ თავიდან ბოლომდე. ანუ დამეთანხმებით სიტყვაზე, თუ დაფაზე წერია მაგალითად სიტყვა ტექნომანი, მიყოლებით ამას ძალიან მარტივად წავიკითხავთ, მაგრამ თუ დაფაზე ეს ასოები არის იქეთაკეთ მიმოფანტული, თვალები ძებნა დაგჭირდება ამ სიმბოლოების, რომ სიტყვა შეკრათ და დროში იწელება ესეთი რაღაცა დაახლოებით Windows-ზე. და რატომ აკეთებს Windows-ი ესე? დავუშვათ, გვაქვს ჩვენი სექტორები, ანუ ეს გვაქვს, დასაშვები არც არის პრინციპში და ჩავიწერეთ ერთი ფაილი, რომელიც არის 50 მეგაბაიტი. ამ ფაილის შემდეგ გადმოწერეთ მეორე ფაილი, რომელიც არის 100 მეგაბაიტი და წავშალეთ ის პირველი ფაილი, რომელიც იყო 50 მეგაბაიტიანი და ამის შემდეგ გადმოვიწერეთ ისევ ფაილი, რომელიც არის 200 მეგაბაიტი. ანუ ამ 200 მეგაბაიტიანი ფაილის გადმოწერას როცა ვიწყებთ, პირველი 50 მეგაბაიტი იწერება იმ ცარიელ 50 სექტორში, რომელიც გამოთავისუფლდა პირველად წაშლილი 50 მეგაბაიტიანი ფაილის შემდეგ. მაგრამ მეორე ნაწილი არის აბსოლუტურად სხვაგან და არის პირობითად, მაგალითად შეიძლება იყოს 2000-დან 2200-მდე. და ეს არის, ნუ, ელემენტარული მაგალითი, თუმცა ფაილი შეიძლება იყოს გახლეჩილი უამრავ ნაწილად და აბსოლუტურად და ძალიან ძალიან შორს იყოს ერთმანეთისგან, რაც ბუნებრივია, როგორც უკვე ვახსენე,
ანელებს მისი ამოკითხვის შესაძლებლობას და ნუ ამცირებს ზოგადად ჩვენი სისტემის მუშაობის სისწრაფეს. რაც შეეხება Linux-ის მინუსებს, ესეთი გვაქვს მხოლოდ ერთი და ეს მინუსი მდგომარეობს იმაში, რომ Linux-ი არ გვაქვს ძალიან ბევრი პროგრამა და თამაში, რომლებიც გვიყვარს ვიცნობთ Windows-იდან და რომლებსაც შევეჩვიეთ. რაც შეეხება პროგრამებს, აქ შედარებით მსუბუქადაა საქმე, იმიტომ რომ ყველა ის პროგრამა, რაც გვჭირდება ამა თუ იმ საქმისთვის, არსებობს Linux-ზე, თუმცა არსებობს მათი ალტერნატივები, ანუ მაგალითად არის Adobe Photoshop-ი, რომელიც არის Windows-ისთვის და არ არის Linux-ზე, მაგრამ Linux-ზე არის მსგავსი ფოტორედაქტორები, რომლებითაც მეტნაკლებად იგივე შედეგის მიღება შეგვიძლია. რაც შეეხება თამაშებს, აქ ბევრად უფრო რთულად არის საქმე, არის რაღაც თამაშები Linux-ზე, მაგრამ დიდი, მძიმე და პოპულარული თამაშების აბსოლუტური უმრავლესობა ფიზიკურად არ არსებობს Linux-ისთვის. ამ პრობლემის მოგვარება შეიძლება, მაგრამ შეიძლება ნაწილობრივ და ეს მოგვარების ხერხი არის ემულატორი. ემულატორი გვაძლევს შესაძლებლობას, რომ Linux-ზე გავუშვათ Windows-ისთვის განკუთვნილი პროგრამები და თამაშები, თუმცა ეს ნაწილობრივ მხოლოდ იმიტომ აგვარებს პრობლემას, რომ მას არ შეუძლია გავუშვას აბსოლუტურად ყველა პროგრამა და თამაში, განსაკუთრებით ისინი, რომლებიც არის მძიმე და ბევრ რესურსს ითხოვს სისტემისგან. ასე რომ, თუ თქვენ ხართ თავ გადადებული გეიმერი და გეიმინგის გარეშე არ შეგიძლიათ, Linux-ი არ არის თქვენთვის და თუ თქვენ რაიმე საქმის პროფესიონალი ხართ და იყენებთ პროფესიონალურ soft, რომელსაც Windows-ზე ხართ შეჩეული, ნუ სანამ Linux-ზე გადახვალთ, ყველა ვარიანტი უნდა დარწმუნდეთ, რომ ეს soft-ი იმუშავებს ემულატორით ან რაღაც მისი ნორმალური ალტერნატივა არსებობს Linux-ზე. თუ ამ ვიდეოს ამ მომენტამდე ყურე, ძალიან კარგი ხენი, იმიტომ რომ ვიცი ელოდებოდი იმას, რასაც ახლა ვიტყვი. ანუ თქვენ მოგწონთ და მთხოვთ, რომ გავაგრძელო ესეთი რუბრიკა, ჰაკერული ხრიკები, სადაც განვიხილოთ მეთოდებს და ხერხებს, თუ როგორ შეიძლება გატეხო ვიღაცის სოციალური ქსელი, Wi-Fi-ის პაროლი ან ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ნუ, რა თქმა უნდა, ჩვენ არავის არაფერს არ ვუტეხავთ, სწავლობთ ამ ხერხებს და მეთოდებს, იმიტომ რომ ვიყოთ ინფორმირებულები და ვიყოთ დაცული. მოკლედ, არსებობს ესეთი Linux-ის დისტრიბუტივი ერთ-ერთი, რომელსაც ეწოდება Kali და Kali Linux-ი განსაკუთრებულია იმით, რომ მას მოყვება უზარმაზარი რაოდენობა პროგრამების, რომლებიც არის განკუთვნილი იმისთვის, რომ შეამოწმო უსაფრთხოება Wi-Fi-ის, უსაფრთხოება სერვერის, ანუ ყველაფრის. ანუ ეს soft-ი განკუთვნილია იმ ხალხისთვის, ვინც ამოწმებს უსაფრთხოებას, ანუ ამ ყველაფრისას. მაგრამ ბუნებრივია, ადამიანები ამ პროგრამულ უზრუნველყოფას არამხოლოდ გასატესტად იყენებენ, არამედ გასატეხადაც. ბოროტად, ანუ ეს პროგრამული უზრუნველყოფა ამისთვის იდეაში არ არის გათვლილი. აქვე მინდა ვთქვა, რომ ყველა ის პროგრამა, რომელიც მოყვება Kali Linux, შეიძლება დაყენდეს სხვა Linux-ის დისტრიბუტივებზე, მაგრამ რა თქმა უნდა, Kali მაინც პოპულარულია იმით, რომ მაინც უკვე მოყვება და ამისთვის არის განკუთვნილი. და მოკლედ იმის თქმა მინდა, რომ თუ გინდათ და გინდათ გავაგრძელო ეს რუბრიკა, როგორიც არის ჰაკერული ხრიკები და უკვე ისეთი მეთოდები განვიხილოთ, რომლის გაკეთებაც მეორე კლასელ გოგოს არ შეუძლია და რომელსაც ჭირდება, რომ ხელები სწორი ადგილიდან გეზრდებოდეთ, ეს ვიდეო ავიყვანოთ 1000 მოწონებაზე და აი კაცურ სიტყვას გეუბნებით, რომ თუ ეს ვიდეო 1000 მოწონებაზე ავა, აი ძალიან მალე გადავიღებ იმის შესახებ ვიდეოს, თუ როგორ ყენდება Kali Linux-ი და განვიხილავ იმ პროგრამებს, რაც მოყვება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. დღეისათვის სულ ეს იყო, ჩვენ ერთმანეთს ახალი თემებით მომავალ ვიდეოებში შევხვდებით და აუცილებლად გამოიწერე არხი და გამოწერეთ ღილაკის გვერდი და აჭირე პატარა ამ ზანზალაკსაც იმისთვის, რომ პირველმა მიიღოს სიახლეები ახალი ვიდეოების შესახებ და არ გამოტოვო ის ყველაფერი, რაც ჩვენს არხზე უახლოეს მომავალში იქნება.